მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს სახლზე. დღეს მინდა დავუბრუნდე ისევ ჩვენს კლასიკურ დასტას, ტარო რაიდერს, ასეთი თემით. რა განწყობით მოდის თქვენთან? საინტერესოა, ალბათ ხო? ვერ დაინტერესდება ადამიანი, რომელსაც ელოდებით, უკვე დიდი ხანია მოლოდინში ხართ და რა განწყობით მოდის ის თქვენთან. აბა ვნახოთ. მისი განწყობა როგორია? გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩნდა ესეთი საინტერესო თემებზე, ესეთი საინტერესო თემებზე ტაროს გაშლა. და პროგნოზები. მიიღეთ ინფორმაცია, შეიარაღდით და გაფრთხილდით ამ ინფორმაციებით. ესე იგი, რა განწყობით მოდის თქვენთან? მოდით ჯერ შევეკითხოთ საწყისი თავარი შეკითხვა. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ტარო? როგორ ხედავს ზოგადად? როგორ ხედავს? ეს არის რაღაც გაურკვეველი ურთიერთობა დროში გაწელილი. თქვენ ხართ ამ ურთიერთობაში უფრო მნიშვნელოვანი. თქვენ რომ არა აი ასეთი, ეს პიროვნება არ გადმოდგამდა ნაბიჯს. და ეხლა ჩვენ ველოდებით ამ პიროვნების გამოჩენას, ხო? ნახოთ აბა, როგორი განწყობით მოდის ის თქვენთან. საუბარი არის ურთიერთობაზე, როცა აი პაუზის შემდეგ, რაღაც გარკვეული ხანგრძლივი პაუზის შემდეგ ჩნდება ჩაფიქრებული პიროვნება თქვენ ცხოვრებაში და ის დგას ნაბიჯებს თქვენკენ. აბა ნახოთ, როგორი განწყობით მოდის ეს პიროვნება თქვენკენ. ადამიანი, რომელიც ისეთ გიახლოვდებათ თქვენ, უნდა თქვენთან ურთიერთობა, მაგრამ თან არავიწყდება, რაც მოხდა. არავიწყდება. არ უნდა უბრალოდ რომ დაივიწყოს. და არ უნდა კიდევ კონფლიქტი. არადა თქვენთან ურთიერთობა უნდა. უკვე ის ჩავლილია ეს ტკივილიანი მოგონება თქვენ ცხოვრებაში. აბა ნახოთ თქვენ შეხვედრას როგორ ხედავს ტარო. როგორ ხედავს თქვენ შეხვედრას ტარო? ეს არის დიდი ხნის სურვილი თქვენი, თქვენ დიდი ხნის სურვილი, რომ ამ ადამიანს ნაბიჯი გადმოედგა თქვენკენ. ეს არის არკანი, უბრალოდ კარტი, რომელიც ისეთ როგორი ინფორმაციისაა, რომ აი უნდა მოხდეს ამ ურთიერთობის რეანიმაცია, გაცოცხლება, განახლება. თქვენ გინდათ, გსურთ თქვენ აი ამ ურთიერთობის განახლება. მაგრამ იცით რა არის? მოდით აბა ნუავჩქარდებით და აბა შევეკითხოთ, რამდენად არის პერსპექტიული აი აქ თქვენი ურთიერთობის გაგრძელება. როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენი ურთიერთობის პერსპექტივას? აბა ვნახოთ. თქვენი დიდი გრძნობები გამოჩნდა ჩემო კარგო. შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ხართ დამოკიდებული აი ამ პიროვნებაზე, გრძნობებით, თქვენი სიყვარულით. გზას გასქეროდით ამ ხნის მანძილზე, რომ ის მოტრიალებულიყო თქვენკენ. შეიძლება ითქვას, მთლიანად აი მონოსხული ხართ ამ პიროვნებით. აი ეს არის ერთგვარი დემონი. გესმით, ეს არის ერთგვარი დემონი, რომელთაც ხართ თქვენ შეპყრობილი დღეს. დემონი ეს მარტო ის კი არ არის, რაღაცა კუდიანი და რქებიანი კაცი. არა, ჩემო კარგო, დემონი არის ყველაფერი ის, რამაც შეიძლება გამოიწვიოს ჩვენი დამოკიდებულება მასზე.
არ აქვს მნიშვნელობა რა იქნება ეს. აი მაგალითად ნარკოტიკებზე დამოკიდებულება, ალკოჰოლზე დამოკიდებულება, კაცის სიყვარულზე დამოკიდებულება. ხომ გესმით? შეიძლება ადამიანი ისე გიყვარდეთ, რომ საერთოდ გონება ქონდეთ დაკარგული, ვერც მუშაობდეთ, არავის რჩევებს არ ღებულობდეთ ცხოვრებაში, არავინ არ გაინტერესებდეთ სხვა, მხოლოდ და მხოლოდ ის გაინტერესებთ, მხოლოდ და მხოლოდ მასზე ფიქრობთ. ხო და აქ ჩანს ეს სიტუაცია, თქვენი ფიქრები ამ პიროვნებაზე. ვნახოთ აბა, აი აქ ძალიან დიდი დამოკიდებულება ჩანს თქვენი და ეს არ მომწონს, იცით? აი ეს არ მომწონს. ძალიან თავბრუს გახვევთ ეს პიროვნება. მოდით აბა, იყენებს თუ არა ეს პიროვნება თქვენს გრძნობებს სათავისოდ. აბა ვნახოთ. მისი ინტერესი თქვენი გრძნობების მიმართ. ნახოთ აბა, რამდენად იყენებს ეს პიროვნება თქვენს გრძნობებს საკუთარი ინტერესებისთვის. აბა ვნახოთ. საკუთარი ინტერესებისთვის ვნახოთ აბა. ერთი ქალბატონი წერს, რომ გაგვერდებით, რომ სულ ქვევიდან იღებთო, სულ ერთი და იგივე ადგილიდან იღებთო. არ ვიცი მართლაც, მეც ვამჩნევ, ვიცით რა რაღაც, აი აქეთ მიდის, აი სულ ქვევით მიდის დასტის ძირში. ხო შემიძლია აქ ამოვიღო, აი აქ ან ზევით? არა, აი მაინცა მაიც აქ უნდა ამოვიღო, არ ვიცი რატო, მეც ვამჩნევ. იცით რა არის, ამას არ აქვს მნიშვნელობა, მთავარია დასტა იყოს კარგად აჩეხილი. ხო, შემდეგ, ესე იგი, როგორ იყენებს ეს პიროვნება თქვენს ამ ინტერესს, სიყვარულს? თქვენს ამ სიყვარულის გრძნობას ეს იყენებს, როგორ იცით? აი თქვენგან მისდის მას პირდაპირ სასიცოცხლო ენერგია, თქვენგან იღებს ენერგიას პირდაპირ. მინდა გაჩვენოთ, ეს თქვენ ხართ, რომელიც ამდენი ხნის მანძილზე ძალიან ნერვიულობდით ამ ვითომ ურთიერთობის დასასრულზე. Ну, პრინციპში იყო კიდევაც დიდი პაუზა, ჰქონდათ თქვენ დიდი პაუზა და ეხლა რომ გამოჩნდა ეს პიროვნება, ნახეთ რა შვება. აი ამ თქვენს განწყობას, ამ თქვენ ყველაფერს იყენებს სათავისოდ თავისი ენერგიისთვის და ძალიან მშვენივრად იკვებება ამ ენერგიით. ტიპიური ენერგოვამპირი, ტიპიური. თან ამავე დროს ზეთ დემონზე ამოვიდა. აი ზეთ დემონზე ამოვიდა აი ესეთნაირად. უბრალოდ აი ესე. Ну, ეს არის დემონი თქვენ ცხოვრებაში, ნამდვილი ტიპიური აი ენერგო ვამპირი, რომელიც იყენებს თქვენს ენერგიას. რომელ კაცს არ გაეხარდება ქალისაგან აი ესეთი დიდი სიყვარული, ესეთი დიდი ზრუნვა? რომელ კაცს? მაშინ სულელი უნდა იყოს ის კაცი, ხო? თქვენ ხართ აი ასეთი ქალი, რომელსაც ძალიან გიყვართ ის. მის გარდა თქვენ სხვა კაცი ვერ წარმოგიდგენია თქვენ ცხოვრებაში. დღეს ესე ხართ. დღეს ესე ხართ. მაგრამ აბა ვნახოთ, რამდენ ხანს გაგრძელდება. მოდით არა იცით როგორ მინდა დავსვა ახლა შეკითხვა. ახლა მინდა დავსვა ასეთნაირად შეკითხვა, რომ როგორ ხედავს ტაროს კარტი აი ამ თქვენს განთავისუფლებას აი ამ დემონისგან? რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ განთავისუფლდეთ ამ დემონური გრძნობისგან? აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ განთავისუფლდეთ ამ დემონური გრძნობისგან, გრძნობებისგან? აბა ვნახოთ პერსპექტივა. პერსპექტივა ამ დემონური გრძნობებიდან განთავისუფლების, აბა პერსპექტივა, რომ თქვენ უნდა განთავისუფლდეთ ამ გრძნობებისგან. არში არ შეიძლება ცოდოხართ. სამართლიანობა, კი ბატონო. აბა, კი. სამართლიანობა მოითხოვს, სამართლიანობა უნდა მოითხოვს ჩემო კარგო, რომ ეს ურთიერთობა უნდა დასრულდეს და რაღაც ახალი უნდა დაიწყოთ თქვენ. ახლებური ხედვა, ახალი რაღაცა. აი, ნახეთ. უკვე დროა რომ ამაზე დაიწყოთ ფიქრი. იმიტომ რომ ისედაც ძალიან გაჭიანურდა, ძალიან გაგრძელდა თქვენი ეს გრძნობა და ეს როიტყვიან, აი მიჯაჭვულობა ამ პიროვნების მიმართ. მოდით აბა, ეხლა იცით რა მაინტერესებს? როგორ ხედავს ტაროს კარტი ამ პიროვნების გასვლას თქვენი ცხოვრებიდან? როგორ მოხდება ეს? როგორ მოხდება ამ პიროვნების გათრევა, გასვლა, ასე ვთქვათ?
ზიუხეშად რო ვთქვა. Ну, პრინციპში, როცა ასეთი დემონურ გრძნობებზე საუბრობ, არ მეწოდება ეს ადამიანი, რომ მართლაც ძალიან ესე გავაძევოთ ჩვენი ცხოვრებიდან, იმიტომ რომ არ აქვს, არავის არ აქვს უფლება, რომ ჩვენი გრძნობები მართოს. არავის. არავის არ აქვს უფლება. Да, გარდა ამისა, ჩვენც უნდა გვეყოს ის ნებისყოფა, ის ნება, ის გონიერება, რომ ვმართოთ ჩვენი გრძნობები, ხო ესეა? ისევ ჩვენ თვითონ უნდა მოვახდინოთ აი ამ ასეთი გრძნობების განდევნა ჩვენი ცხოვრებიდან და განთავისუფლება. აბა ვნახოთ ამ პიროვნების გასვლა თქვენი ცხოვრებიდან, რასთან იქნება დაკავშირებული და როგორ გამოიყურება, როგორ ხედავს ამას ტარლობა, ვნახოთ. როგორ დაინახავს ამას ტარლობა. კამათით თქვენ შორის უთანხმოება მოხდება ძალიან სერიოზული, ძალიან დაგიპირისპირდებათ ეს პიროვნება, აი ძალიან დაგიპირისპირდებათ ეს პიროვნება, მაგრამ ეს უნდა მიიღოთ, იცით როგორ? ეს არის ესე საჭირო. ეს არის საჭირო ესე. სამყაროდან ესეა საჭირო, რომ ეს პიროვნება უნდა გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. თქვენ ამ ყველაფრიდან ისევ საწარგვეთილებაში ვარდებით, არ იცით როგორ მოიქცეთ, აი ნახეთ. არიცით როგორ მოიქცეთ, მაგრამ ვნახოთ აბა ეხლა. ვნახოთ როგორ მოხდება თქვენი გონს მოსვლა. ასე ვთქვათ, როგორ მოუხმობთ გონს. ასეთ სიტუაციაში ქალის წამალი ცით რა არის, რომ უნდა გადაერთოს სხვაზე. რაც შეიძლება სწრაფად. რაც შეიძლება სწრაფად, უნდა დაიწყოს ზებნა სხვა მეგობარი პარტნიორის. ის ეს სხვანაირად ძალიან ძნელია. მოდით აბა ვნახოთ თქვენს პირად ცხოვრებაში რამდენად გაქვთ პერსპექტივა, რომ გამოჩნდეს პიროვნება, რომელიც დაგავიწყებთ აი ამ პიროვნებას, აი ამ ადამიანს, ამ პარტნიორს, რომ ჩაიხსნას ეს მიჯაჭულობა. ჩაიხსნას ეს მიჯაჭულობა. ой როგორ გიჭირთ, ой როგორ გიჭირთ და როგორ გიჭირთ თავის დახსნა, როგორ გიჭირთ, არ იცით როგორ მოიქცეთ. ой ნახეთ როგორ გიჭირთ თავის დახწევა ამ პიროვნებისაგან, გადავირიე. მაგრამ თქვენ მაინც გამოგიჩნდებათ პიროვნება, აი ეს პიროვნება, რომელიც გამოჩნდება თქვენს გვერდით დაგიდგებათ და ეცდება ყველანაირად, რომ დაგავიწყოთ აი ეს დემონი. პირდაპირი მნიშვნელობით, დემონი. და ვნახოთ აბა ეს პიროვნება, აი ეს ახალი უკვე, რომელიც ჩანს თქვენს ცხოვრებაში, თქვენ გინდათ თუ არ გინდათ, ეს გამოჩნდება. ეს გიწერიათ თქვენ, რომ უნდა გამოჩნდეს. ისიც რა დამავიწყდა თავიდანვე მეთქვა ამ ვიდეოს დასაწყისში, რომ ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს და აი ეს შინაარსი, აი ასეთი სათაურით, ხო? რა განწყობით მოდის თქვენკენ? ვინც ნახავთ აი ამ ვიდეოს აი ესეთი სათაურით, ეს ვიდეო დიდი ალბათობით არის მისთვის და მასზე რეზონირდება სავარაუდოდ. ვიდეო აქტუალური იქნება როგორც ახლა, ასევე რამდენიმე თვეში, ერთ წელიწადში და ყოველთვის, სანამ ეს არხი იქნება. ყოველთვის, სანამ ეს არხი იქნება. აბა ვნახოთ, როგორ დაგიდგებათ აი ეს ახალი პარტნიორი თქვენ, მისი გრძნობები მაინტერესებს, აბა ვნახოთ. ახალი პარტნიორი თქვენ როგორ დაგიდგებათ, აი ნახეთ, როგორი გრძნობებით გიდგათ გვერდით. რაშია საქმე? აბა ვნახოთ თქვენი გრძნობები. მე მგონი ეს პიროვნება ვერ ღებულობს თქვენგან იმ გრძნობებს, რაც თვითონ უნდა. თქვენი დამოკიდებულება ამ პიროვნების მიმართ მაინტერესებს. თქვენი დამო თქვენ ვერ ღებულობთ ამ პიროვნებას გულთან. გულთან ვერ ღებულობს. გული ვერ ღებულობს სხვას. ესე იგი ჯერ არა გაქვთ ეს განელებული, მაგრამ თქვენ გინდათ რომ რაღაცნაირად გადაერთოთ.
იცით ჩანს თქვენი იცით თქვენი წარმატებული საქმე ჩანს. Мне гони თქვენ мамакаци ვერ დაგამშვიდებთ. Ай სხვა мамакаци ვერ დაგამშვიდებთ. თქვენ უფრო გამშვიდებთ რაღაცა წარმატებული საქმე. Წარმატებული საქმე, რომელიც ай ძალიან გაძლიერებთ რაღაცა სულიერად, ენერგეტიკულად. ძალიან. Если ки ам შემთხვევაში თქვენ სხვა პარტნიორი ვერა. ვერ გამშვიდებთ და ვერ გავიწყებთ ай ам ყველაფერს. თქვენ დაგავიწყებთ ай ам სიტუაციას მხოლოდ თქვენი ბიზნესი თუ რაც არის რაღაცა წარმატებული საქმე. Ай მთლიანად გადაერთვებით ам თქვენს რაღაცა კარიერაში. Რაღაცა კარიერას იწყებთ. ბიზნესი იწყებთ, რაც ძალიან წარმატებულად გამოგდით სხვათა შორის. ძალიან. Ასე რომ შემოკარგო, თავარი ადამიანი იყოს ცოცხალი ჯამთელი და ყველაფერს მოევლება, ყველაფერს ეშველება, ხომ გესმით? აბეზარ ადამიანსაც მოიშორებ, ყველაფერს მოიშორებ, დაიწყებ ახალ ცხოვრებას, ამისათვის თავარია ჯამრთელობა, მტკიცე ნებისყოფა, ხომ გესმით? მტკიცე ნებისყოფა, ცხოვრების რწმენა, რომ ყველაფერი იქნება კარგად. Ასე დამგვარად ჩვენ დღეს გავშალეთ ტარო რაიდერი ასეთ თემაზე. როგორი განწყობით მოდის? Ანუ როგორი განწყობით გირიგდებათ? საუბარი იყო პიროვნებაზე, რომელიც როიტყვიან დგავს ნაბიჯებს თქვენკენ რაღაცა გარკვეული ურთიერთობის პაუზის შემდეგ. Და როგორი განწყობით მოდის? Ай ამაზე გაიშალა დღეს ტარო და ამაზე ვისაუბრეთ. Минда гисурот беднийреба жамтелობა და შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, მათ ვისაც გექნება ცურვილი, რომ პერსონალურად გავშალოთ ტარო. 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343. WhatsApp-ში ან Viber-ში დამირეკეთ და მიმესიჯეთ. გავშალოთ ტაროს კარტი ან ორაკული. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო კი პასუხებთ. ეს მოხდება ონლაინში, მარტო მე და თქვენ ვიქნებით. ასე დამგვარად გემშვიდობებით, მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა. არ დაგავიწყეთ მაგვირების გამოხატვაც ვიდეოს ქვემოთ. ვიდეოს ქვემოთ არის დალაიქების ნიშანი, მოიწონეთ, მაგვირება გამოხატეთ ტაროს მიმართ. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და კარგად ყოფნა. ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.